ინდონეზე მიიყვანეს რო გარდაიცვალა. ანუ ვინ მიიყვანა? რა თქმა უნდა, ეგენის ოჯახმა. რატო? კონკრეტულად ვინ? ოჯახმა რატო? აქ გამოძიება მიმდინარეობს. ჩვენმა ადვოკატმა ყველაფერი იცის. აი ოჯახმა რატო? თქვენ რას ვარაუდობთ? რა ეჭვიგათ? იმიტომ რომ მაგ ბევრი რამე ხდებოდა, მაგი იყო სოციალურად დაუცველი ძალიან. დედამისის ჩანაწერებიც გვაქვს ტელეფონში, სულ ყველაფერი გვაქვს. რას აკეთებდნენ მაგინის ბაბუა და მაგინის ბებია ოჯახში? რატო გაიქცა? ბავში გაიქცა თვითონ. დედა რატო გაიქცა? სასაფლაოზე ღამეს ვათენებდიო. აი სულ ყველაფერი ჩანაწერი გვაქვს. რატო ძალადობდა? ძალადობდა ბაბუა. ვიზე ბავშზე და ყველაზე ძალადობდა. ბავშზე ძალადობდა ბაბუა. რომელსაც ასე ვიცი მე გოგოს გადმოცემი. ბაბუა სისტემატურად ძალადობდა, თურებოდა. ის არა ქვია და ძალადობდა. ეს ყველაფერი გაუმხილა ჩემ შვილს, მეგობრობდნენ ეს ჩემი ბიჭი და ეს გოგო. გაუმხილა და უთხრა რომ მიშველეო, გადამიყვანე მეგობართანო. გადამიყვანე მეგობართანო. არ ვიცი ეს საქმე ჩაწყობილი იყო თუ რა იყო. თვითონ ამბობენ მათ რომ ადრესო ხვდებოდაო. თავისი დის на там ღერმეთი. ის ჩემი ახლო ნათესავის რძალი. კი. ხო და აი იმის იმით გაიცნო ეს გოგო. გაიცნო და მეგობრდნენ თავიდან. კარგად იყვნენ ყველაფერი. ხო და ეს ყველაფერი აგენს გარკვეული ქონდა თუ არაფერი არ მომხდა და მაქანე რასაც ძალადობა არ ყოფილა, არაფერი არ ყოფილა. ჩემ შვილს თითი არა აქვს ძალადობით დაკარებული. პროსტო მეგობრო. არა, არ ცუდი თქვა. არა, უთიათობას რას ეძახი თქვენ ხანო? ანუ ერთი თვით სექსუალური უთიათობა. არ ვიცი ეს არაფერი ჩვენ. არ ქონია. არანაირი არა. არ ქონია. არა, იმ გოგოსაც შეყვარებული ყოლია გორში. აკითხავდა ის ბიჭი და დიოდაო ასე ამბობდნენ ის ბიჭთან, ამასაც ჩემ ბიჭსაც შეყვარებული ყავდა და ეს არა ქვია. ნაცალე გამოდი. ანუ ხოლმე კარგი ერთი წამით. აბა, აბა, ბრალდება არის. ბრალდება იმ შემთხვევაში არის. მომისმინეთ, არასწორი ინფორმაცია მიაწვდინეს ბაბუამ, ძალადობა იხმარა ბავშვზე, ყოფილა ნაციხვარი, მე ეს არ ვიცოდი და გავიგე. ხო და ძალადობდა სისტემატიურად ბავშვს. შვილიშვილზე? შვილიშვილზე. სცემდა? სახში იყო, ანუ ჩვენ გვაქვს მაინც დასკვნები დედამისი რა ის ჩანაწერები გვაქვს, სულ ყველაფერი თურქეთიდან გვესაუბრება, ყველაფერი გვაქვს, როგორ ძალადობდა და სასაფლაოზე როგორ ათევდა ღამეს. და ბავშვზე როგორ ძალადობდა? სცემდა ბაბუა? ბაბი, ბაბი, დედა რო ამას ამბობდა. ყველაფერი ჩანაწერები გვაქვს. ხელი პოლიციის უფროსი ამოდის ჩაქვის, პოლიციის უფროსი აქანე. იჭერენ ჩემ ბავშვს. იჭერენ და მეუბნება რომ შენ ამ საქმის მე უნდა ასახლდე აქიდანო. პოლიციის უფროსი მეუბნება. მემუქრება? მემუქრება და დანარჩენი პოლიციელები მეუბნებიან, არა გაგეხუმრაო რა. ეს ასე მოდი, გაგეხუმრაო რა. საქმე არა, ბავშვი დაიღუპა.